შემოსასვლელი აქედან ატიხართ მეორე სართულზე. გადიხართ დიდ ოთახში, რომელიც საკმაოდ დიდია. აქ არის სამზარეულო. ესეთი დიდი ოთახი არის. ახლა გაჩვენებთ საძინებლებს. ესე საძინებელი. აი, ესეთი საძინებელი არის. ერთი საძინებელი. ეს არის სოლო წერტილი. ახლა ავიდეთ მეორე სართულზე. ისე გადაგათვარელი ბინებს დიდ ოთახს თავისი განათებებით და ავიდეთ ახლა მეორე სართულზე. მეორე სართულზე რო ავდივართ, ხდება დიდი ოთახი. ისე დიდი ოთახი და ასევე არის სამი საძინებელი. დიდ ოთახში რო ავდივართ, პირდაპირ ხვდება პანორამული ხედი, რომელიც ძალიან ლამაზი არის. თქვენ ხედავთ და გავალთ კიდეც და გაჩვენებთ. აი, ასეთი ხედი არის, ძალიან ლამაზი. ახლა დავათვალიეროთ საძინებლები. ეს არის ყველაზე დიდი საძინებელი. რომელსაც აქვს ვიტრაჟული ფანჯარა, ძალიან ლამაზი. და გადიხართ დიდ აივანზე. აქაც გვხვდებათ ვიტრაჟული ფანჯარა, რომელიც ნათდება, ძალიან ლამაზი არის. და ახლა გადავიდეთ, გაჩვენოთ დიდი ოთახის აივანი, რომელიც ეზოზე გადადის. ნახავთ ეზოს ხედს, ძალიან ლამაზაკაც თქვენ ხედავთ. აქ ტყეც ძალიან კარგად ჩანს. და ახლა გაჩვენებთ სველ წერტილს და ასევე საძინებლებს. კიდევ ერთი სველი წერტილი თავისი აბაზანით და ვანატუალეტით. საძინებელი. და ასევე მეორე საძინებელი. თავისი აივანი აქვს. თქვენ ხედავთ კიდეც. ახლა ავიდეთ მასალაზე.